ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი ევროპის საერთაშორისო კონფერენციას ლოგიკა ხელოვნურ ინტელექტში მასპინძლობს. ღონისძიება რიგით მე-19-ია და საქართველოში პირველად იმართება. მასში მსოფლიოს წამყვანი მეცნიერები და მკვლევარები მონაწილეობენ, რომლებიც ხელოვნური ინტელექტის ლოგიკური მოდელების საკითხზე მუშაობენ. კონფერენცია 4 დღის განმავლობაში გაგრძელდება, გაიმართება კვლევების პრეზენტაცია და პანელური დისკუსიები. ხელოვნური ინტელექტი დღითი დღე ჩვენი ცხოვრების განუყოფელი ნაწილი ხდება, ამიტომ ამ კუთხით სამეცნიერო კვლევებს აქვს არსებითად დიდი მნიშვნელობა. განსაკუთრებით ის არა მარტო ჩვენს ცხოვრებაში, არამედ ეკონომიკის განვითარებაში არის შემოჭრილი. შესაბამისად, სამეცნიერო კვლევები კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობებს იძლევა ხელოვნური ინტელექტის სწორი და ეფექტიანი გამოყენების თვალსაზრისით. უნივერსიტეტში იმართება მე-19 ევროპული კონფერენცია. ეს კონფერენცია საქართველოში იმართება პირველად. კონფერენცია არის ინტერდისციპლინური, რაც ქმნის საფუძველს მომავალი ქართულ-ევროპული თანამშრომლობისთვის ხელოვნური ინტელექტის ინტერდისციპლინური კვლევის სფეროში. კონფერენცია გრძელდება 5 დღე და მასში მონაწილეობენ როგორც ქართველი, ასევე უცხოელი დარგის წამყვანი სპეციალისტები.